Ahlaki, temperatura matulops, darbashi da molodin shiarian, sportsmeni romlebits octagonze gamolen, da beuri araperi dakcha tu ara istom dgevandeli sagamo. Gaxnilad gamovatskhadot da pirveli tqveli tqvens tsinashe. Pirveli bzola gaimarteba kvems ubuktsonit kategoriashi. Tqveni quradgeba. Lurji kutxe. Mebzoli sakartvelo da. Saba machaide. Gamarjoba tsirpaso maqurevlebo. Miusavmebit Georgian Times-is da Europopis maqurevlebs. Viçqeba transliereba Europopis YouTube-is arxse GFC-s morigi ghonisiebis GFC 22 ikneba tkuens eterji tkuens ekranebze. Momdeno 3 saats ganmavobashi zalyan magari chqubebi 10 chqubi da M11 romelits ikneba kamristvis. Nisha Meskhi, Vago Kipiani, vimushavet tkuentvis dghevande reportazde. Uqo ganuqreli dueti da vfikrob rom Mishaze uqo seriozlo unda dapikrden didi televiziebi romlebs ashkeben MMA-s turnirebs rom ასეთი გამოცდილი და პროფესიონალი, რომელმაც ძალიან კარგად MMA-ს წესები იყოს უკვე მათ ეთერშიც. მოგესალმები მიშა, იმედია რომ დღევანდელი საღამო, რომელიც ევროპაბეთის ორგანიზებით არის ჩატარებული და საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნების ფედერაციის და მისი პრეზიდენტის გიორგი აბულაშვილის იქნება წარმატებული და მე მგონია რომ ბოლო ჩხუბი იქნება დაუვიწყარი. მოგესალმებით, მოგესალმებით Ebzoli sakartveloda David Lordkipanidze. Ha, gegi Oriolo sportsmeni gamoaçxada. Shekhebistvis nelnela davkhvetsao visavli kommentatorobas upro uket da uket tsaviqvanot. Nambilat zaan magari turnirebi. Radua GFC neomeba vitardeba. Me uqve ufikrob rom sheputvit artsert organizatsias chamouardeba kiara zalyan bevr organizatsiaze magari sheputo aqs. Ikneba es tvkat kardis momzadeba, preview romelis qoveli tvkat Juventus tsini tsereba. Mebzolebis ese gachnoba detalurad ishviatat khdeba khome da zalyan sasiamonoa rom aseti produkti ikneba sakartveloshi, sakartvelos shereul samzolo khelonevis federatsiis damsaqurebit Europabetis da im Europopis romelis khnis am produkts da kontents. Mă gândeam rom GFC kide upro metas gamvitardeba da gaxdeba Europashi saukets organizatsia realurat soed amisken vidis es shetakhmeba romelis aris sakartvelos shereuli samzolo khelonevis federatsiasa da Europabet shows. Ratma unda GFC una gaxdes ert-erti tsamqvani organizatsia Europashi da ratomats ara sauketeso. Aekhla ki დღეს პირველ ბრძოლას გახსნის საქართველოსში ორი ert-erti tsamqvani კლუბი ვეფხისტყაოსანი და ბათუმის საბრძოლო აკადემია, რომელსაც ძალიან ძლიერი სპორტსმენები ყავთ, ძალიან ძლიერი მწვრთნელებით. Ხო, საინტერესო იქნება დღევანდელი დღე. საბა მაჩაიძე დავით ლორდკიპანიძის წინააღმდეგ 65.8 კილოგრამი წონითი კატეგორია. GFC 22 იხსნება ამ ჩხუბით. როგორც ხედავთ, ორივე მებრძოლი ოქტაგონზია და ახლა უფრო მეტი გავიგოთ თითოეული მათგანის. Წარმოგიდგენთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში. ასაკი 32 წლის, წონა 65.8 კილოგრამი, სიმაღლე 172 სანტიმეტრი. პროფესიონალური რეკორდი 2 გამარჯვება და 6 მარცხი. წარმოადგენს კლუბ ვეფხისტყაოსანს. თბილისი, საქართველო, საბა მაჩაიძე. ახლა კი მებრძოლი წითელ კუთხეში. ასაკი 23 წლის, წონა 65.8 კილოგრამი, სიმაღლე 180 სანტიმეტრი. წარმოადგენს ბათუმის საბრძოლო აკადემიას. ბათუმი, საქართველო, დავით ლორდკიპანიძე. რეფერი რინგზე მარკო ბრურსონი, ნიდერლანდები. პირველი რაუნდი. ვიწყებთ. ვიწყებთ დაპირისპირებას. აი მაგდროს.
ვიწყებ დაპირისპირებას საბა მაჩაიძე დავით ლორთქიფანიძე ორი ძალიან კარგი მებრძოლი ლორთქიფანიძეს დებიუტი აქვს მაჩაიძე ერთ-ერთი გამოცდილია ბოლო ჩხუბი პორტუგალიას ჩაატარა და პირველი რაუნდში ნოკაუტით მოიგო და ნახოთ დღეს როგორ დაიწყებს ჩხუბი საბა გაიცვალა დარტყმები კიდევ ერთი და ლორთქიფანიძეს კარგი იყო Batumis საბძოლო აკადემია ყოველთვის გამოირჩევა მაღალი პრესინგით, ეხლაც ცდილობდა ლორთქიფანიძე რომ პრესინგის ქვეშ ყოლოდა მაჩაიძე. აუ, კარგი დარტყმები იყო. ყოჩა, მაჩაიძეს კარგი დარტყმები გაიცვალა. შენიერი იყო ეს შეტევრად დაიწყეს ბიჭებმა პირველი რაუნდი. კი. ო, მაჩაიძე კარგი იყო, ლორთქიფანიძე გადაწყვეტა შესვავითო. მაჩაიძემ თავი საჭესა გადაწყვეტა, მაგრამ Кисер, кисер, кисер яйго, мачайдзем. Мачайдзем каргада яйго, кисер да შეიძლება. ლორთქიფანიძეც იცავს თავს. ჯერჯერობით არ არ ჩანდა თითქოს კარგად დაჭირა, მაგრამ შევბინა თავი აქ ლორთქიფანიძემ. ორი დავით, ორი 3 3 3 3. ორი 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 ორი. გესმის ხუჩა გორეთის მითითებები. კარგად შევიდა ლორთქიფანიძე. მაგრამ იცავს კარგად, კარგად იცავს მაჩაიძე, მაინც კისერი ცუდად დატოვა. ძალიან ცუდად აქ კისერი დატოვებული. გადავიდნენ, ახლა ნახოთ უკვე პარტერში როგორ იმუშავებს. ლორთქიფანიძე, პოზიცია კი. აი, მითითებს აძლევს ხუჩაქორიძე, როგორც უნდა იმოქმედოს. ყველაფერს ხუთიანზე აკეთებს, უსმენს თავის კუთხეს ლორთქიფანიძე. მაჩაიძე ესე შეიძლება დაიღალოს რამდენ ხანს მოახერხებს დარტყმის ცდილობს აქ ლორთქიფანიძე ნახოთ კი, მუშაობს ლორთქიფანიძე. კარგად მუშაობს. მაჩაიძე წაძლევს პასუხს. თო ქვემონდან ისე უკმადაც არ არის მაჩაიძე. აი ახლა უკვე სადა წამოდგომა ლორთქიფანიძემ და კარგი დარტყმები აქვს. პარტერში და ზოგადად მიწაზე ბათუმელები მაინც გამოირჩევიან. კარგი სკოლა აქვს მათ ამ ხრივ. ნავო ნახოთ. ორ წუთ ნახევარი გავიდა უკვე. აი ახლა ლორთქიფანიძემ ხელი ამოძრო, მაგრამ მაჩაიძემ მალევე დაიცვა თავი. დროცემ ხლებზე დაჭექი მეტი, ბიჯო. ხო. აი როგორ მიუთითა ეგრევე ხუჩა და გაუბრაზდა ხუჩა კორიძე. კი, გაუბრაზდა. ლორთქიფანიძე ცდილობს აქ დარტყმის შესახებ. აი ეს რომ კარგი დაბა იყო. იყო. მაჩაიძე ქვემოთ და კარგად მუშაობს, ასეთები მინახავს ჩვენ. დაჭექი და ვერ გავწევს თომა ეს. რეგაცი ხმელსა. ნახშვიდი, ყველა ხე. ნახოთ აბა. ორი წუთი დარჩა, თვითონ სულ თამაშობთ. 50. აი ხო უკვე წამოდგა ლორთქიფანიძე. არა აყენებს ახლა. ო, ფეხი ქვემოთ კარგად დაარტყა, კარგად იმუშავა ფეხი. კარგად იმუშავა. თავს კიდევ ერთი დარტყმა იყო, მერე ლორთქიფანიძემაც ლორთქიფანიძე. მაგრამ ფეხით მოიშორა. მაჩაიძე ფეხით კარგად იმუშავს ქვემოდან და აი ლორთქიფანიძე ეცდება რომ აი ესე იქნება. აი კისერი არ ნამიცეს. ეხლა კისერს უღებს ლორთქიფანიძე სა ზურგი აი ჩაუყარა ფეხი. ნაბა ნახოთ, აქედან გამოძრომა ძალიან რთული ამბავი იქნება, მაგრამ არ მეგონია არ გაიშვა ხელები. აა, პირიქით მაჩაიძე ამოტრიალდა. მაჩაიძემ ყოჩა საბა. რაო, მაჩაიძე საიდან გამოძრა? როგორი რთული სიტუაციიდან, მიშა? ხო, არის. აქედან ლორთქიფანიძეს ოჩა, ბრავო, ორივე სპორტსმენს. აი, ნომში გძელა. შენიერი პირველი რაუნდი და მე მგონი მომაგების განაც აპლოდისმენტები საჭირო იქნება. კარგი დარტყმები იყო აქ მაჩაიძის. კიდევ ერთი კარგი დარტყმა. მაჩაიძემ როგორი უკები. ნაეხლავ ნახოთ. აქ როგორი გაცვლები მიდის. სერიოზული და მაჩაიძემ ზუგი. აღმოჩნდა მაჩაიძე. გააჩერებს საჯი. საჯი გააჩერებს სერიას. თავს არიცავს. აუ, აქ მუხლითაც მუშაობს, მაჩაიძე. აქ ფეხი გააჩერა და გააჩერა. გააჩერა და ბრაო, დავით ლორთქიფანიძეს. პირველი გამარჯვება ტექნიკური ნოკაუტით. სადებიუტო. საკმაოდ გამოცდილ მებრძოლთან. საბა მაჩაიძესთან. ოჩა, ბრაო ბათუმის აკადემიას ულოცავთ. მიულოცოთ. აკ
მაგალი ხო არა. Პირველი გამარჯობა დავით ლორთქიფანიძე, ტექნიკური ნოკაუტი მაჩაიძეს გაუჭირდა და ლორთქიფანიძემ ეს დარტყმების სერია ბწყინვალედ შეასრულა, მიეყოლა რამდენიმე ძალიან ძლიერი დარტყმა და საბოლოოდ გახდა კიდეც პირველი. Да, როგორც გედავ. Კი, მიულოცოთ. პირველივე ბრძოლა დასრულდა პირველ რაუნდში. Да, ყავს გამარჯვებული ტექნიკური ნოკაუტით მებრძოლი წითელ კუთხეში. David Lortkipanidze! Saba Machaidzes kets armatebebi da imedia rom khachanadot moemzadeba momovali da pirespirebi. Akademis damfuznebes Lasha Baramidzes romelis kideo da kideo vitqvi qovltvis ambichebistvis zaambevrame saketebs.